თბილისის მერიამ ბიზნესსექტორის წარმომადგენლების დასახმარებლად ეკონომიკური პაკეტი შეიმუშავა. ამის შესახებ დედაქალაქის მერმა კახა კალაძემ თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე განაცხადა. თბილისის მერის თქმით, პირველ რიგში შეღავათი შეეხება მუნიციპალიტეტის მოიჯარეებს. ესენი არიან ეკონომიკური სუბიექტები, რომლებსაც მერიისგან ან მერის საკუთრებაში არსებული საწარმოებისგან იჯარით აქვთ აღებული ფართები, სხვადასხვა სახის უძრავი ქონება და მისი მეშვეობით სამეწარმეო საქმიანობას ახორციელებენ. მისივე თქმით, აღნიშნული შეღავათი კვების ობიექტებსაც შეეხებათ და მათთვის დასუფთავების მოსაყრებელი საკონდიტროებისთვის დაწესებული მოსაყრებლის ოდენობის იქნება, რაც 8-ჯერ ნაკლებია. მარიამ კვერნაძე თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს უფროსი მოადგილე გვერდება პირდაპირ თემას ასაუბროთ. მარიამ, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. მოგესალმებით. ასევე დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში კიდევ ერთ შეღავათია, რომელსაც მერიის შეთავაზებული პაკეტი ითვალისწინებს. ეს შეეხება ჯიხურებს, რომლებიც განთავსებულია მუნიციპალიტეტის მუნიციპალურ ტერიტორიაზე, რომლებიც გათავისუფლდებიან 1 ივლისამდე, თუ არ ცდები მოსაკრებლისგან, თუ გაზდიოდათ მათ შესაბამისივად. და რა მოცულობის არის თანხობრივად ეს შეღავათები, რომელიც ბიზნეს შესთავაზეთ და რა ვადები არის, ასე ვთქვათ, როდიდან დაიწყება და დასრულდება ეს შეღავათების მოქმედება? კი ბატონო, დღეს როგორც ქალაქ თბილისის მერმა განაცხადა, შეღავათი შეეხო რამდენიმე კატეგორიის პირებს, მათ შორის ერთ-ერთი თქვენ როგორც ვწანეთ არის ჯიხურები. მე შევეცდები, რომ ყოველი კატეგორიის მიხედვით რა შეღავათი არის გათვალისწინებული და დაგეგმილი, ამაზე ვისაუბრო. რაც შეეხება უშუალოდ ჯიხურების საკითხს, აღნიშნული შეღავათი ეხება იმ პირებს, რომელთაც ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მიერ გადაცებული ჰქონდათ უძრავი ქონება ჯიხურის განთავსების მიზნით, თუმცა მათი იჯარის ვადა არის უკვე გასული, ან მეორე მხრივ შესაძლოა გასული იყოს არქიტექტურული თანხმობის ვადა უშუალოდ ჯიხურის განთავსებისათვის. ასეთ პირებს აღნიშნულ დარღვევებზე სოლიდარული ჯარიმები ეკისრებოდა და შესაძლოა მომავალში დაეკისროთ. შეღავათი მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ ამ პირებს შესაძლებლობას ვაძლევთ, რომ იანვრის და დეკემბრის თვეში ისარგებლონ ჯიხურით, რომელიც დღესაც განთავსებული აქვს, გამოდის რომ ესე ვთქვათ კანონ დარღვევით, თუმცა ავაძლევთ ამ შეღავათს და ასევე ამ პერიოდზე მათ არ ვაკისრებთ არანარი თანხის გადახდას. ბევრია ასეთი სუბიექტი და ასევე შესაძლოა პირგასამტეხო. ასევე ერთ დაზუსტებას გავაკეთებ, რომ ესე ვთქვათ, სწორად მივაწოდოთ ინფორმაცია ადრესატებს, რომ ამ პირებს ასევე შესაძლებლობა აქვთ მათი სურვილის შემთხვევაში ივლისამდე გაიგრძელონ საიჯარო ვადა. ასეთ შემთხვევაში მათზე გავრცელდება ძველი პირობები, რომელიც მათთან დადებული ბოლო ხელშეკრულებით იყო გათვალისწინებული. ბევრია ასეთი სუბიექტი, ანუ რის მიხედვით შეერჩა შეღავათები, ანუ ეს მაინტერესებს. რატომ გადაწყდა ამ მიმართულებებში, ასე ვთქვათ, მერიას გაეწია დახმარება ბიზნესისთვის? ანუ რამდენად ბევრნი არიან და რა მოცულობა იქნება დაახლოებით ამ შეღავათების? კი ბატონო, მოგახსენებთ, რაც შეხება უშუალოდ ამ კატეგორიას პირებს, რომელთაც ჯიხურები აქვთ განთავსებული დღეს. პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ მათ ასევე არქიტექტურული თანხმობის გაგრძელების ვალდებულება ჰქონდათ ყოველ ერთ წელიწადში. ზოგჯერ ეს ხდებოდა პრობლემური, გარკვეული შეზღუდებიდან გამომდინარე და კანონმდებლობის ცვლილებებიდან გამომდინარე, რომელიც წლიდან წლამდე ხდება მუნიციპალურ კანონმდებლობაში. აქედან გამომდინარე, მათ შეექმნათ გარკვეული პრობლემები, უმეტესად არიან მცირე და საშუალო მეწარმეები. შესაბამისად, მერის ინიციატივით უკვე მთავრობის დადგენილებაში შევიდა ცვლილება და აღნიშნულ პირებს 1 ივლისამდე მიეცათ არქიტექტურული თანხმობის გაგრძელების უფლება. შესაბამისად, პრობლემა იმ მხრივ, რომ მათ სამართალდამღვევად აღარ ჩათვლეს ამ პერიოდის განმავლობაში მერია მოეხსნებათ, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან როგორც აღნიშნეს, უკვე სოლიდარულ ჯარიმებთან იყო დაკავშირებული. ასევე სხვა კატეგორიები, რომელიც ითვალისწინებს ამ საშეღავათო პაკეტში გარკვეული ხელშემწყობი ღონისძებების, ასე ვთქვათ, გავრცელებას, არიან მოიჯარეები და ასევე ღია კაფის მოიჯარეები, როგორც თქვენ თქვენი საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ. ძალიან მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ამ პირებთან დაკავშირებით უკვე პანდემიის პირველი ტალღის დროს გაატარა მერიამ შეღავათები, მათ მოუხსნა საიჯარო ქირის გადახდის, ასე ვთქვათ, ვალდებულება და ახლა უკვე მეორე ტალღიდან გამომდინარე, ვინაიდან მათ შეეზღუდათ ეკონომიკური საქმიანობა, დეკემბრის და იანვრის თვეში ამ პირებზე დამატებით შეღავათს გავრცელებს საიჯარო ქირას. ისინი არ მაგრამ რაც შეეხება დასუფთავების მოსაკრებელს ამ შემთხვევაში, ის 8-ჯერ შემცირდება, მაგრამ კაფეები ან რესტორნები, რომლებიც არ საქმიანობენ, შეჩერებული აქვს საერთო გატანის სერვისიც, მათ შეუძლიათ თუ არა მოეხსნათ საერთო დასუფთავების მოსაკრებელი?
მოგახსენებთ, ნამდვილად სწორად ბრძანეთ. პირველ რიგში პირებს, ვისაც აქამდე ერიცხებოდა ყოველი დასაჯდომი, ასე ვთქვათ, სკამის მიხედვით, მოსაკრებელი, და ეს იყო დაახლოებით 3 ლარი ერთ სკამზე. ახლა უკვე მხოლოდ და მხოლოდ სამზარეულოს ფართობის მიხედვით დაერიცხებათ, გაცილებით მცირე, როგორც თქვენ ბრძანეთ, დაახლოებით 8-ჯერ ნაკლები მოსაკრებელი. აღნიშნული გამოწვეულია იქიდან გამომდინარე, რომ თქვენ იცით, უკვე ბევრი კვების ობიექტი გადაერთო მიტანის სარუზო მხოლოდ და ისინი ვეღარ ფუნქციონირებენ ჩვეულებრივ. მარიამ, დაახლოებით ერთი კვირის წინ იყო, თუ არ ვხდები, როდესაც ბატონმა მერმა თქვა, ვიცე მერს დაავალა, რომ ეს საკითხი მოეგვარებინა. ამის შემდეგ რაღაც გარკვეული შეხვედრები იყო ბიზნესთან, მათი საჭიროებების შესაბამისად შემუშავდა ეს შეღავათები? დიახ, რა თქმა უნდა, ზოგადად ბიზნესის კარი ღია, ასე ვთქვათ, ბიზნესისთვის კარი ღია მერის და მერის კომპანიების შემთხვევაში. აქედან გამომდინარე, ისინი ისედაც მოგმართავენ ხოლმე წერილობით, თავისი წინადადებებით და ინიციატივებით, გვატყობინებენ, რაში უჭირთ, რა შეღავათის გაწევა სურთ. შესაბამისად, აი ამ ყველაფრის შეჯამებით და გათვალისწინებით მიღებული იქნა აღნიშნული გადაწყვეტილებები. დავასრულებ მოსაკრებელზე საუბარს, როგორც თქვენ ბრძანით, იმ შემთხვევაში, თუ კვების ობიექტი საერთოდ არ ფუნქციონირებს, მათ შორის არც მიტანის სერვისზე, მათ შეუძლიათ მიმართონ ფილსა რუის წერილობით და უკვე ამ შემთხვევაში მათ საერთოდ მოეხსნებათ შესაბამისი მოსაკრებელი. ბატონო, მადლობა. მარიამ კვერნაძე იყო ჩვენი სტუმარი, თბილისის მერის კონების მართვის სააგენტოს უფროსი მოადგილე. მადლობა მასთან მისი დროისთვის.